მოვისმინე აქ ჯერ რა სიძულვილიც იყო გამოთქმული სექსუალური უმცირესობის მიმართ. ანუ ჯერ ამით ვარ გაკვირვებული. ძალიან მძიმე იყო ამ ყველაფრის მოსმენა ჩემთვის. იმდენად რთული იყო, რომ ემოციებს ვერ ვიკავებ. მე მქვია თავისუფლება, ვცხოვრობ საქართველოში, ვარ საქართველოს მოქალაქე. იყო დრო, როდესაც ძალიან რთული იყო, ანუ ამ ქვეყანაში ჩემთვის ცხოვრება ძალიან რთულია საერთოდ. მაგრამ ჩემმა თავისუფლებამ, რომელიც ჩემშია, ზუსტად იმ თავისუფლებამ მითხრა, რომ მე არ ვარ უმცირესობა, მე ვარ თავისუფლება. და როდესაც შენ ხარ თავისუფლება, შენ ხარ უმრავლესობა. მე მაქვს ძალა თავისუფლების და არ მეშინია არც ერთი ძალის. ეს არის ჩემი მომავალი, აი ერთი ადამიანის მომავალი. მე დავქორწინდები საქართველოში, მეყოლება ჩემი გენდერის მეუღლე, გავზრდი შვილს საქართველოში. იქნება ეს კანონი, იმიტომ რომ მომავალს ვერავინ ვერ შეცვლის, მომავალი თვითონ ცვლის ყველაფერს, ადამიანებსაც. და უბრალოდ მინდა უთხრა LGBT ადამიანებს მიმართო, რომ მე ისინი ყველანი ძალიან მიყვარნან, რომ ისინი არიან ჯანმრთელები და ისინი არიან ჩემი და თავისუფლების საყვარელი პიროვნებები. დიდი მადლობა. დიდი მადლობა.